მოკლედ დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემეყურებლებო, განვლო რამოდენიმე წუთმა და კვლავ სტუმართან ერთად შემოგიერთდით, მინდა წარმოგიდგინოთ და გააგაცნოთ გადაცემის მეორე ნაწილის რიგით მეორე სტუმარი ბატონი გიორგი ლიპარტელიანი, კულტურული სამთო გიდი, ტურების ორგანიზატორი და მოკლედ სხვა მისიის ფარგლებში დავუკავშირდი მე გიორგის და აღმოჩნდა, რომ როგორც ჩემი ძვირფასი სტუმრების უმრავლესობა და თითქმის ყოველი მათგანი ზედმეტად მრავალფეროვანია და ერთი ვიწრო ჭრილით არ შემოიფარგლებიან, ამ შემთხვევაშიც გიორგის მაგალითიც არის ძალიან კარგი მაჩვენებელი იმისა, რომ შეიძლება ადამიანი სხვადასხვა სფეროში მოღვაწეობდა და იყოს ზედმეტად აქტიური. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. განწყობა იმედია ეთერს მიღმა, რომელიც გქონდა ის ეთერში შემოგყვება. მე გრთავს სრულად ნებას. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ თქვენს ჩემი მოწვევისათვის. და იმედია საინტერესო იქნება ჩვენი საუბარი. მეც დავიტოვებ აქვე იმედს, ნუ ჩემს სტუმრებს სხვა უფლებას მე არ უტოვებ ხოლმე, ასე რომ იმედია შეიგრძნობ და დატკბები ამ სიამოვნებით და ამ თავისუფლებით, რომელსაც ჩემი ეთერი და ტელეკომპანია მეგათები ჩუქნის ხოლმე ჩემს ძვირფას სტუმრებს. მოკლედ გიორგი, აქვე პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ მოტივი რა მოტივითაც დაგიკავშირდით, ეს იყო ფოტოკონკურსი ილო, რომელიც დასრულდა და სადაც თქვენ მეორე ადგილი ესე პოზიცია დაიკავეთ, ასე რომ გილოცავთ და მოდით დავიწყოთ ილოთი. რატომ გადაწყვიტე, რომ მიგიღო მონაწილეობა? პირველად გაიგე თუ გარკვეული წლების განმავლობაში გასულ წლებში იცოდი, რომ არსებობდა ესეთი ფოტოკონკურსი ილო, რომელიც ქუთაისისთვის და ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რატომ ჩაერთე ზოგადად და რა იცოდი ამ ფოტოკონკურსის შესახებ? მადლობა მოლოცვისათვის. ზოგადად ფოტოგრაფია ჰობი არის, ჩემი ერთ-ერთი ჰობი არის და ასე ვთქვათ, ხშირად ღებულობ სხვადასხვა კონკურსებში მონაწილეობას და ილოს რაც შეეხება, ილოს კონკურსს კი, ასე ვთქვათ, ყურმოყრით ვიცოდი, რომ არსებობდა ასეთი კონკურსი, მაგრამ არ ვიცი რატომ. მხოლოდ წელს მივიღე ამ კონკურსში მონაწილეობა და პირველი მონაწილეობა იყო ჩემი ამ კონკურსში და პირველი ბეჯერზე, ასე ვთქვათ, წარმატებას მივაღწია. და მოდი ფოტოებს ვიხილავთ პარალელურ რეჟიმში და თქვენ გითხარით, აი ეს ფოტოები როდის გადაიღეთ, რა მოტივით გადაიღეთ? პირველი ფოტო ძალიან საინტერესო შთამბეჭდავი კადრი შეგიძლიათ იხილოთ, აი ეს ფოტო როდის გადაიღეთ? ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფოტო არის, ეს არის გადაღებული წყალტუბოში, მიტოვებულ სანატორიუმში, ერთ-ერთი სანატორიუმში, სხვა შორის ძალიან კარგი ლოკაციები არის მან წყალტუბოში ფოტოგრაფებისთვის. მეორე ფოტოს ხილვის შესაძლებლობაც გვექნება, ჩემთვის მეორე ფოტო უფრო შთამბეჭდავია, არ ვიცი, იმედი არ მიწყენ, მაგრამ ახმა ინდივიდუალურია, ზედმეტად იდუმალი ფოტო. ეს ფოტო სად გადაიღე გიორგი? ეგ არის გადაღებული ყაზბეგში, თრუსოს ხეობაში, დედათა მონასტერი არის სხვათა შორის ეს და რაღაც ცოტა სიმბოლური იყო, ანუ მთელი ხეობა ასე ვთქვათ დაფარული იყო ღრუბლით და მხოლოდ ეს მონასტერი იყო განათებული და ასე ვთქვათ, ჩავთვალე რომ ლამაზი კადრი გამოვიდოდა. ზოგადად, როდესაც ალბათ ფოტოგრაფი, თუნდაც ამ შემთხვევაში როგორც ბრძანა მოყვარული ფოტოგრაფი ჩაერთვება კონკურსში, ალბათ ყოველთვის ერთვება იმ მოტივით, რომ გაიმარჯვოს. ალბათ ლოგიკური იქნება, რა უნდა გკითხო, ელოდებოდი თუ არა გამარჯვებას. ნაწილობრივ დაგეთანხმები ხოლმე ამ მოსაზრებაში. პირველ რიგში რატომაც მე მონაწილეობ ფოტოკონკურსში, ეს არის ის, რომ მინდა გავიცნო, ასე ვთქვათ, სხვა ფოტოგრაფები, ასე ვთქვათ, შეხება მქონდეს სხვა ფოტოგრაფებთან, ნახო როგორი ნამუშევრები აქვს სხვა ფოტოგრაფებს საქართველოში, რას აქცევენ ყურადღებას და ასე შემდეგ. მეორე მიზანი არის ასევე, რომ ჩემი ნამუშევრები გავაცნო სხვას, ანუ პირიქით. პირიქით. რა თქმა უნდა, ის რომ გაიმარჯვებ და რაღაც ქვეცნობიერში ყოველთვის არის როცა კონკურსში ღებულობ მონაწილეობას, ის რომ გამარჯვების შინი და სურვილი გამარჯვების, რა თქმა უნდა. და სურვილის ერთ-ერთმა კომპონენტმა რამდენად გაამართლა, რამდენად საინტერესო ფოტოგრაფები გაიცანე? სხვა შორის რამოდენიმე ფოტოგრაფს ვიცნობდი ასე ონლაინად, დისტანციურად. ეხლა მომეცა საშუალება, რომ ისედაც გამეცნო ეს ფოტოგრაფები და ყოფილი ვარ ამით. ხომ არ გეგმავდა, ხომ არ მოისაზრებ, რომ მომავალში შეიძლება ერთობლივად რამე ფოტო გამოფენაც კი მოაწყოთ? ამაზე არ მფიქრია, მაგრამ არ იქნება ცუდი იდეა, ოღონდ გააჩინა თემატიკა რა იქნება. მაგაზე ცოტა რთული იქნება შეთანხმება, იმიტომ რომ ყველა ფოტოგრაფს თავისი საყვარელი თემატიკა აქვს. თქვენი საყვარელი თემატიკა რომელია, გიორგი? სად მუშაობ ყველაზე კარგად? ჩემი საყვარელი თემატიკა არის ლანდშაფტის ფოტოგრაფია, ბუნება და ლანდშაფტი. ძირითადად მაგას ვიღებ ხოლმე. სხვა ფოტოებით შეგვიძლია ვიხილოთ ბატონი გიორგის მიერ, ესე რომ ვთქვათ. შეჩერებული კადრები, რომლის ხილვის შესაძლოა შთამბეჭდავი ფოტო, რომელთაც მე ყველაზე მეტად მოვინოს. ხე აბა გითხარი ეს სად გადაიღე? ეს არის გადაღებული სვანეთში, ლენტეხში არის ერთი ასეთი მონასტერია, სკალდის მონასტერი ქვია და მან ეს დაახლოებით 3 კვირის წინანდელი გადაღებული ფოტოა, ულამაზესი ცა იყო და ფოტოჩი სასუქრება არ მიეცი, ხო, რომ დაგეთოვებინა ისე. ნუ ეგეც ხენისწყლის ხეობა არის შემოდგომაზე. ეს არის ის მონასტერი, რაზეც
რაც წეგან აღნიშნე. თავად თუ გქონია პერსონალური გამოფენა ისე? არა, ჯერჯერობით არ მქონია, თუმცა რაღაცებს გეგმავ. ასე ვთქვათ, რაღაცა იდეები მაქვს. თემატიკებიც რამოდენიმე მაქვს შერჩეული, მაგრამ ჯერ ვერ ჩამოყალიბდი რომელი გავაკეთო. მოკლედ ჩანი ცხოვრების და არსებობის მანძილზე რამდენი წელია ხარ დაკავებული ფოტოგრაფიით? და რამდენი ფოტოგრაფს ჯამში? ალბათ შვილებივით გიყვარს. შეიძლება თამამად გქა, მაგრამ ფოტოები. ძალიან ბევრი ფოტო თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ერთი კადრის გადასაღებად მინიმუმ 1-5 ფოტოს ვიღებ, სანამ ასე ვთქვათ, ის კადრი ჩამივარდება ხელში, რომ როგორიც მინდა რომ იყოს ესა თუ ის ხედი. თუ ისა თუ ის ფოტო. და მე ამ ყველა ფოტოს ვინახავ, ავშლი. საინტერესო არის იმიტომ, რომ შემდეგ მათი შედარების გზით შეიძლება უფრო ჩამოყალიბდე როგორც ფოტოგრაფი. ძალიან ბევრი ფოტო მაქვს, ასე ვთქვათ, ასში. და ის ადამიანები, რომლებიც სკეპტიკურად არიან განწყობილნი და ფიქრობენ, რომ ძალიან მიულია ფოტოს გადაღება, ზოგადად შრომატევადია, ხო, ეს პროფესია. ეს ძალიან კარგი თემატიკა წამოჭერია. აბა მითხარი, რა ასეთვე ამ ადამიანებს? ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ფოტოს არიღებს, ასე ვთქვათ, და შორიდან იცნობს ფოტოგრაფიას, გონია, რომ ნუ ფოტოს გადაღებას რა უნდა, დააჩაკვინდა ფოტო არის, მაგრამ რეალურად არის ძალიან დიდი შრომა ჩადებული. აი ეს ვარსკვლავებიანი ფოტო, რაც ეხლა ნახეთ ჩვენ. მაგალითად ამ ფოტოს ის რომ ასეთ ფოტო გამოსულიყო დაახლოებით საათნახევარი ვიღებდი ფოტოებს. საათნახევარი და რამდენი ფოტო გადაიღო საათნახევარში? ღამის 11 საათიდან დაწყებული, რაც გაგრძელდა, ასე ვთქვათ რა. და რამდენი ფოტო შეიძლება და გადაგიღო საათნახევარში? ეგ ბევრი ფოტო არ გამოვიდა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეს ტექნიკური მხარეა ცოტა, იმიტომ რომ ცოტა დიდხნიანი დაყოვნებით, ასე ვთქვათ, დაახლოებით 1 წუთი და ან მეტი ხნის დაყოვნებით, შემდეგ დანარჩენი დრო კიდევ უნდა რომ ფოტო გამოისახოს, ასე ვთქვათ, ეკრანზე. დაახლოებით ამ საათნახევრის განმავლობაში 20-25 ფოტო გადავიღე. ნუ აქ ძალიან დიდი, ანუ მართლა და ძალიან დიდი შრომა არის საჭირო, რომ კარგი კადრი მიიღო. მაგრამ ზოგადად კარგი კადრი. ხო, მაგრამ მე ის ძალიან დიდი მე პირადად ძალიან დიდ მაყოფილებას განვიცდი ხოლმე, როცა კარგი კადრი გამომივა, ასე ვთქვათ, რაღაც ბავშვით მიხარია ხოლმე და ბავშვით დამტაცებული ვარ, ხო, როცა ის კადრი გამოვა, როგორიც მე მინდა რა. იგივე შეიძლება ითქვას, თუნდაც აი უშბის ფოტო იყო წეგან. აი დაუშვათ ახლა რა დაждდება რომ უშბის ფოტო გადაიღო ადამიანმა ხო აი თბილისიდან მაგალითად უნდა წახვიდეს სვანეთში ეგ გზის ფული გინდა ყვება გინდა ღამის თევა გინდა და რაც ყველაზე მთავარია უნდა დაждდა ელოდო როდის იქნება კარგი შუქი ასე ვთქვათ რომ გადაიღო უშბა რომ საკმაოდ ძვირიждდება რა დღეს საქართველოში დღესდღეობით რომ ანუ ხდება ხოლმე რაღაც სხვადასხვა გამომცემლობები ბეჭდავენ ფოტოებს მაქსიმუმი რაც ჩემთვის გადავხდიათ ეს ყოფილა სადღაც 45 ლარი როდესაც უცხოელებთან მქონია შემთხვევა, რომ უცხოელებს უყიდიათ ჩემი ფოტოები და მაგალითად 5 ფოტოში 300 ევრომდე გადავხდიათ მაგალითად. და კიდევ ბოდიშები მოუხდიათ იმისათვის, რომ ესო არ არის ესეთი ანაზღაურება. ამ საქართველოში არ ფასდება ხო ზოგადად მაგას გულისხმობ. რეალურად კარგი ფოტოს გადაღება არის ძალიან დიდი შრომა და ძალიან დიდი დრო. ну იმას არაფერს ვამბობ რომ ტექნიკა გჭირდება ის კიდე ცალკე თანხა არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ აპირებ ეს ჰობი რომელსაც ჰობს ეძახი კვლავ კი რა თქმა უნდა ეგ ჩემი ცხოვრების ნაწილი გახდა მართლა არ შემიძლია უკვე მაგის გარეშე უკვე ცხოვრება თუ 3-4 დღე გავაის რომ ფოტო არ გადავიღე უკვე ცუდად არ შემიძლია და ასე ვთქვა ძალიან ღრმად შემოვიდა ჩემ ცხოვრებაში ფოტოგრაფია ეს ფოტოგრაფიას რაც შეეხება და რაც შეეხება ძალიან საინტერესო პროფესია გაქვს პროფესიით ბრძანდები იურისტი მოდი მითხარი რა პრინციპით იქნა შენ ცხოვრებაში ეს პროფესია თავის დროზე არჩეული და რატომ უკუაგდა შემდგომ შენი ცხოვრებიდან ну თავის დროზე მოდა იყო ასე ვთქვათ მოდას მიყვებოდი გიორგი ერთი და მეორე კიდე მაინტერესებდა კიდეც ეს საქმე ზოგადად თეორიულად მართლა ძალიან საინტერესო სფერო არის ძალიან ავითარებს ადამიანის აზროვნებას, ლოგიკას ავითარებს, ზოგადად კარგი სფერო არის და ბევრ მიმართულებაში გჭირდება ადამიანს. ну რაც შეეხება პრაქტიკაში, ასე ვთქვათ, როდესაც დავიწყე მუშაობა, ეს იყო ტიპიური საჯარო სამსახური იყო, რატო ვაგდე ახლა იმაზე გადავედი. ჩვეულებრივი საჯარო ტიპიური სამსახური იყო და მივხვდი რომ უკვე ამ პროფესიით ანუ ისეთ შემოქმედებითი ვერ იქნებოდა ეს როგორიც მე მინდოდა ყოფილიყო, როგორც ცხოვრებას მე მინდოდა მქონოდა ასე ვთქვათ. და მაგან გამოიწვია ის რომ მივხვდი რაღაცა სხვა რაღაცის კეთება მინდოდა. დროის გასვლასთან შემდგომ ხდება პრიორიტეტების. რა თქმა უნდა, პრიორიტეტების ადამიანის ციცლება, მე მივხვდი რომ ცხოვრება შეიძლება უფრო საინტერესო იყოს ვიდრე ასე ვთქვათ ერთ კაბინეტში ჯდომა კომპიუტერის წინ დილიდან საღამომდე. როგორ? ფერი გავდატაროთ. ხო და მაგან გამოიწვია ის რომ
პროფესია შევიცვალე და ეხლა რატომ ტურიზმში მოგზაურობა თავიდანვე მიყვარდა მე თვითონ ადამიანთან ურთიერთობა ახალი ადამიანების გაცნობა მოკლედ ეს ყველა კომპონენტი ერთმანეთს შეერწყვა და მივხვდი რომ ეს საქმე უნდა მეკეთებია და ასე ერთ დღეს უბრალოდ ძალიან მარტივად გადავწყვიტე წამოსულიყავი სამსახურიდან დავწერე განცხადება წამოვედი ესე გაიხვიца და გადაწყვეტა ასე ვთქვათ არა დიდი ხნის სპექტრის მერე არა როდესაც მუშაობდი და მშობლებმა მქონდა ხოლმე მაშინაც ერთი-ორჯერ ვიმუშავე გიდად და მაშინ მივხვდი რომ ეს იყო ჩემი საქმე მოკლედ როდესაც 4 შაბათს განაცხადა რომ რიგით ბოლო გადაცემა იყო სადაც ტურიზმს აი ამ სეზონზე ვასრულებდი ზედმეტად დიდი გულის წყვეტა განვიცადე მაგრამ ეხა სრულიად უცაბედად აღმოჩნდა რომ კვლავ უნდა დაუბრუნდეთ ტურიზმს გიორგი მოდი მითხარი ის მიმართულება რამდენად საინტერესოა შენთვის რომ პროფესიაზე უარი გათქმევინა ეს ფაქტია მაგრამ მოდი მიამბე შენს ტურისტებზე და ზოგადად ტურიზმის განვითარების პოტენციალზე უფრო მეტად საქართველოში ამ შემთხვევაში სვანეთში კარგი დავიწყოთ მაშინ პირველი ნაწილიდან ანუ რატო შევიცვალე მე პროფესია და რატო გადავედი ამ დადებითი მხარეები რა გამტურის მე ვფიქრობ უამრავი დადებითი მხარე აქვს რომელთაგან რამოდენიმეს ვიტყვი ახლა ამ დადებით პირველ რიგში ის რომ შენ თვითონ ეცნები შენ ქვეყანას კარგად დავიწყოთ აქედან მეორე ის არის რომ ამ შენ ქვეყანას აცნობ უცხოელებს ასე ვთქვათ შენ ხარ ფაქტურად ისეთ როლს თამაშობ როგორ როლსაც თამაშობენ ელჩები ზოგადად შეიძლება ითქვას რომ ამ კუთხით უფრო დიდ როლსაც კი თამაშობ რადგან უშუალოდ კონტაქტი გაქვს შენ უცხოელებთან უშუალოდ ანახებ შენ ქვეყანას და შენ ხარ ამ დროს შენი ქვეყნის სახე და ძალიან დიდი ასე ვთქვათ დიდი მისია არის ეს და საპასუხისმგებლო არის შემდეგი არის ის რომ ახალი ადამიანების გაცნობის ძალიან დიდი საშუალება არის ეს ახალ ადამიანთან კონტაქტი უამრავი ნაცნობი მეგობარი შევიძინე როგორც საქართველოში ასევე უცხოელები რაც ყველაზე მთავარი არის და ეს მაინც ძალიან დიდ სიამოვნებას რომელი ქვეყნით მოდი მითხარი პირველ რიგში რამდენი ხანია რაც ტურიზმით ხარ დაკავებული მე 4 წელი არის უკვე წელს მე 4 სეზონი იყო ანუ რაც აქტიურად ვარ და ამ 4 წლის განმავლობაში რამდენად მზარდია ტურისტების რაოდენობა რა რთული რამდენად რთული იყო რა სირთულებს წააწყდით თქვა პირველ წელს და შემდგომ რამდენად მოხდა მისი პროგრესირება პირველ წელს მზარდი არის ანუ ჩემი მაგალითთან გამომდინარე მე ძირითადად მუშაობ ასე ვთქვათ გერმანულენოვან სექტორზე და ჩემი მაგალითთან გამომდინარე ვატყობ რომ ყოველ წელს მე უფრო და უფრო მეტი სტუმარი მყავს ასე ვთქვათ ძალიან ხშირად უკვე წელს ასე იყო რომ ძალიან ხშირად მომიწია უკვე ტურებზე ვარისთქმა იმიტომ რომ შევსებული იყო ხო ანუ შევსებული იყო მართლა ანუ გადაბმულად 2-3 დღე არ მქონდა თავისუფალი უკვე ისეთ რეჟიმში მიწევდა მუშაობა ისე მიწევს უკვე მუშაობა ანუ ეს იმას ნიშნავს რომ კონკრეტულად ანუ ამ გერმანულენოვანი ქვეყნებიდან ტურისტების ნაკადი იზრდება ჩემი მაგალითთან გამომდინარე რომ ახლა მე რეალური სტატისტიკა არ მაქვს ხელს მაგრამ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ამბობ ამას არ ვიცი ახლა როგორ არის სხვა ქვეყნებიდან მაგრამ როგორც ჩემი მეგობრებიდან ვიცი ვინც სხვა სექტორზე მუშაობს ანუ ისინიც ამბობენ რომ გაიზარდა ნაკადები რაც შეეხება პრობლემებს ეს რა თქმა უნდა ეს პრობლემები დასაწყისში იყო ეს ინფრასტრუქტურული პრობლემები სასტუმროები რომელიც სამწუხაროდ მოუგვარებელია ხო რომლებიც ნელ-ნელა გვარდება ანუ სწავლობთ ჩვენ ვართ ახლა იმ პერიოდში როცა ამას სწავლობთ ეს არის დასაწყისი მხოლოდ ამის იგივე დასაწყისი ანუ იგივე კვების ობიექტები იგივე ღამის გასასასტუმროები საოჯახო სასტუმროები ესენიც არიან სწავლის ასე ვთქვათ ეტაპზე ახლა და ნელ-ნელა ვსწავლობ მე უყურებ და ძალიან მიხარია რომ ყოველ წელს ეს თემები იხვეწება რა თქმა უნდა არსებობს პრობლემები მაგრამ იხვეწება ეს თემები ყოველ წელს და თუ ყოფილა შემთხვევა რომ მაგალითად მას შემდგომ რაც ტურიზმში მოღვაწეობ პირველ-მეორე წელს მოსული ტურისტი კვლავ გეწვია ეგეთი მაგალითები რამდენად ხშირად არის ძალიან ხშირად არის ასეთ მაგალითები. ანუ ისეთი მაგალითებიც არის, რომ უკვე ჩემი მეგობრები გახდნენ, ისინი ასე ვთქვათ, ჩვეულებრივად მეგობრობთ. და იმათ მე იმას ვერ უწოდებ, ან ტურისტს, ან კლიენტს ასე ვთქვათ, ვერ უწოდებთ, იმიტომ რომ ისინი უკვე ჩემი მეგობრები არიან და ძალიან ხშირად არის მე უკვე ყავს ასე ვთქვათ, რამოდენიმე სტუმარი, რომელიც ყოველ წელს ჩამოვიდეს საქართველოში. ესეთი მუდმივი სტუმრები. კი, მუდმივი სტუმრები, ერთხელ რო ჩამოვლენ, ყოველ წელს ჩამოდიან და ყოველი ახალი სტუმარი ამბობს, რომ მე ასეც არ ველოდი და რაღაც დამაკლდა და კიდე ჩამოვალ. ასეთი ზოგადად რა მოსწონთ მას ყველაზე მეტად და რა შენიშვნები აქვთ ხოლმე? შენიშვნებს ну ძირითადად ეს გერმანელები ხო საკადაცად მეტად ისეთი ადამიანები არიან თითოეულ ნიუანსი აქვთ მოწესრიგებული და შესაბამისად ალბათ საქართველოს ამ კუთხით მათთან ვერ მოდის. რაც შეეხება რა მოწონთ დავიწყოთ აქედან ძალიან მოწონთ ზოგადად ადამიანური ურთიერთობები აქ რო ჩამოდიან აი არ ვიცი
ის რომ ოდნავი ყურადღებაც რომ გამოიჩინო მათ მიმართ უკვე ძალიან მოწონ, ძალიან მადლობლები არიან და სამზარეულო. რა თქმა უნდა, აი ძალიან მოსწონთ ქართული სამზარეულო და ძალიან მოსწონთ მე ძირითადად ასე ვთქვათ კულტურაზეც მუშაობ, კულტურულ ტურებზეც, მაგრამ სამთო გიდი ვარ ასე ვთქვათ, სალაშქრო ტურებსაც ვაკეთებ და აღფრთოვანებული არიან ჩვენი ლანდშაფტით და ბუნებით, რაც ყველაზე მთავარი არის. რაც მათთან ევროპაში ნაკლებად არის გამომდინარე იქედა რომ უკვე თვითონვე ამბობენ მაგას რომ ჩვენთან მთებში უკვე ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურა გავიდა, ანუ ყველა მთაში შეიძლება მანქანით ასვლა უკვე მათთან თვითონ ამბობენ, ყველგან არის საბაგირო და ის ველური ბუნება რაც პირველადი სახით არსებობდა უკვე ჩვენთან არ არსებობს, ან ძალიან ცოტა არსებობს. და ზუსტად მაგას ნახულობენ აქ. და ეს რაც შეეხება მოწონების სფეროებს და ობიექტებს და რა შენიშნებს? შენიშნები ახლა მე ჩემთან ამ თემებზე არ ვსაუბრიათ და რატო ახლა მე ვფიქრობ რომ თვითონ ეს გერმანელები ძალიან ასე ვთქვათ პედანტურები არიან, თავშეკავებული ხალხი არიან და როდესაც ისინი საქართველოში მოდიან, ისინი იციან სად მოდიან და ისინი აქ არ ელოდებიან რაღაცა განსაკუთრებულ ან მომსახურების სფეროს ან სერვისის რაღაცა უმაღლეს დონეს და ასე შემდეგ და ისინი შეგუებულები არიან ამას და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ ამას და აქედან გამომდინარე ისინი ამ კუთხით ყოველ შემთხვევაში ჩემთან არ დაუჩივლია. ნუ ხანდახან არის ხოლმე რომ შეიძლება ანუ სასტუმროების თემაზე მოიწერონ რომ ან დაუგვიანეს საუზმე მაგალითად ან ოთახები ვერ იყოს სათანადო მდგომარეობაში ან რაღაც ძირითადად ეს საკითხები არის. თუმცა ტურიზმის განვითარების სტრატეგიები როგორ გესახება და რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეს პოტენციალი, რაც გვაჩუქა ბუნებამ და გვაქვს ეს ტრადიციები, რომელიც მოსწონთ, უფრო მეტად ანუ რაც შეეხება განვითარებას დღეისდღეობით სამწუხაროდ ისე დღესაც გრძელდება არსებობს ასე ვთქვათ დაშტამბული მარშრუტები, ტურისტული მარშრუტები. ასე ვთქვათ, რომელიც ყველა ტურისტული მისდევს ამ ტურისტულ მარშრუტებს და არავინ არ ცდილობს რომ რაღაცა ახალი მიმართულებები ჩართოს, ახალი ადგილები იქნეს აღმოჩენილი, აღმოჩენილი ბრჭყალებში რა თქმა უნდა. მე ვხურობ ხოლმე რომ თვალი რომ დახუჭო და საქართველოს რუკას თითი ისე დაადო, ხო, სულ ერთია თითი სად მოგიხდება, მან დაუცილებლად არის რაღაცა ტურისტული ატრაქცია, იქნება ეს ბუნებრივი ძეგლი თუ იქნება ეს ისტორიული ძეგლი. მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძლება მოიძებნოს ტურისტული რაღაცა ისეთი რაც ტურისტისთვის იქნება საინტერესო. ახლა რა უნდა მოხდეს, როგორ უნდა განვითარდეს ამაში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ხელშეწყობა არის საჭირო. თითოეულმა მუნიციპალიტეტმა უნდა დაისახოს რაღაცა მიზნად, რაღაცა პროგრამა უნდა შექმნას ისეთი და ვთქვათ ამას 2 წლები ან 3 წლები ან 5 წლები თუნდაც დაწვედი არ იქნება ხა. ამ დაგვარი რაღაცა და თითოეულმა მუნიციპალიტეტმა უნდა მოახდინოს თავის მუნიციპალიტეტის საზღვრებში არსებული ამ ტურისტული ობიექტების აღწერა თავიდან ბოლომდე რაც არის. შემდეგ უნდა მოხდეს ამ მონაცემების შეგროვება, უნდა გადაეგზავნოს ტურიზმის ადმინისტრაციას და უნდა მოხდეს ამის დამუშავება და შემდეგ მარშრუტების გაკეთება. მე ასეთნაირად მესახება, რომ როგორ უნდა განვითარდეს საქართველოში ტურიზმი, ანუ თუ თითოეულმა რეგიონმა არ ისარგებლა ამ ტურიზმით, ხო, მე ვფიქრობ, რომ წინ ვერ წავალთ. ნუ გასაგებია ახლა ეს კახეთი, ყაზბეგი, სვანეთი, ბათუმი ეს მიმართულებები გასაგებია ძირითადად. და იქაური მაცხოვრებლები უკვე საკმაოდ გრძნობენ იმ დადებით ხარებს, რაც ტურიზმის სახასიათს ანუ გულისხმობ შემოსავალს ეკონომიკური კუთხით გულისხმობ ამ საკითხს. მაგრამ ისეთი ადგილები როგორც არის გურია მაგალითად, როგორც არის რაჭა, არანაკლებ ლამაზ საინტერესო ადგილები და ასე შემდეგ უამრავი არის. თუნდაც იგივე ქვემო სვანეთის თემა რო ავიღოთ, ლეჩხუმი თუნდაც ძალიან მაგარი ადგილები აქვს, მაგრამ ეს არ არის ცნობილი ტურისტებისთვის კი არა, თვითონ ადგილობრივებიც კი არ იცნობენ ამ ხარებს. მე მაგალითად ეხლა ჩემი თვითონ ქვემო სვანეთში წელს დავიწყე, უკვე 2 წელია დაახლოებით, რაც დავიწყე აქტიურად ამ ახალი ადგილების ძებნა და აღმოჩინა რომ მე თვითონ მიყვის. სასიამოვნოა აღფრთოვანებული. ხო და მაგას ვამბობ, რომ აი მე თვითონ მიყვის, რომ რატომ უნდა ვნახულობდე ეხლა მარტო ამ ადგილებს, რომელიც აი რო იტყვიან ხოლმე ყურის ძირში არის მაგალითად ისეთი ადგილი, რომ შეიძლება მართლა მსოფლიო დონის ატრაქცია გახდეს. ასეთი ადგილები უამრავია მთელი საქართველოს მასშტაბით და უნდა მოხდეს მაგათი მოძიება. ესაც შეეხება სახელმწიფოს ქმედით ნაბიჯებს, რომელსაც ვაუწყდებით 2-3 წლებში და რაც შეეხება უშუალოდ სხვადასხვა რეგიონების, ქალაქების ტურისტულ სააგენტოებს, როგორ ფიქრობ, რამდენად უნდა გქონდეთ ხშირი კომუნიკაცია, ასრთა გაცვლა წერან რაზეც ვისაუბრო სახელმწიფოს ასე ვთქვათ როლზე რო ვისაუბრე, სახელმწიფოს როლი აი ამ სუბიექტების გარეშე რაც თქვენ ახლა დაასახელეთ არ არსებობს, ანუ ზუსტად ადგილობრივებმა უნდა გააკეთონ, იმიტომ რომ ეხლა სოფელში მაცხოვრებელი ზე უკეთესად თავის სოფელს არავინ არ იცნობს, ხო?
უნდა შეიქმნას ეს ტურისტული საინფორმაციო ცენტრები და ზუსტად ამ ტურისტულმა საინფორმაციო ცენტრებმა უნდა გაუწიონ კოორდინაცია ამ პროგრამას, სადაც მე ვისაუბრე. ახლა მაგათ გარეშე უკვე არ იქნება და ის ინფორმაცია რაც შემდეგ მოძიებული იქნება, რა თქმა უნდა, თვითონაც გამოიყენებს მე მაგას და თვითონ უკვე ეგ მაგაზი არის დამოკიდებული, რამდენად კარგად შეფუთავენ მაგათ მარკეტინგულად, რამდენად კარგ რეკლამას გაუკეთებენ და რამდენად კარგად გაყიდიან მაგას. ეს უკვე მაგაცი არის დამოკიდებული. გიორგის ტურისტული სეზონი როდის იწყება და როდის სრულდება? სადღაც მარტის ბოლოდან აპრილის შუა რიცხვებიდან ნოემბრის შუა რიცხვებამდე დაახლოებით რა. და იმ დროის განმავლობაში რა ხდება ხოლმე შეცხობაში? როგორ ემზადები შემდგომი ტურისტული სეზონისთვის? არანაირი განსაკუთრებული მომზადება არ მაქვს, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ერთი სული მაქვს, როდის დაიწყება უბრალოდ სეზონი. ძალიან საინტერესო პერიოდი ისე გადის ხოლმე მარტიდან ნოემბრამდე დრო, რომ მე ვცხოვრობ ტურიდან ტურამდე. ანუ ხანდახან ისიც კი მოვიწოდო რა რიცხვი არის, მაგალითად უბრალოდ ჩემი კალენდარი არის, ეს ტური მთავრდება, ის ტური იწყება. შენი დააბრიცხვა ხო? ხო, ისე გადის ხოლმე დრო. და შენი გეგმები რა არის სამომავლოდ ზოგადად? ანუ ჩემი გეგმები ფოტოგრაფია, თუნდაც ამ შემთხვევაში ტურიზმი. რა თქმა უნდა, ჩემი გეგმები დაკავშირებული არის ფოტოგრაფიასთან და ტურიზმთან, იმიტომ ეს ორი მიმართულება, რომელიც ჩემ ცხოვრებაში ისე შემოვიდა, რომ ალბათ ცხოვრების ბოლომდე არ გავა ჩემგან. არაფერი ჩვეულებრივად გავაგზავნებ ისე ტურიზმში მოღვაწეობას, ვეცდები მაქსიმალურად, რომ ანუ გავავითარო იმ კუთხით, რაზეც ვისაუბრო, რაღაცა ახალი მარშრუტები ვნახო, ახალი მარშრუტები, მიმზიდველი მარშრუტები გავაკეთო, როგორც ქართული ტურისტებისთვისაც, რაც ყველაზე მთავარი არის და უცხოელებიც აუცილებლად. რაც შეეხება ფოტოგრაფიას, ეს ჩემი ჰობია, ისევ დარჩება ხობად. და ველოდებით ახლა გამოწვევებსაც, ხო? ხო, რა თქმა უნდა. არ შევშინდები. მოკლედ, იმედია კლავესტუმრები ქუთაისს და გვეწევით ჩვენც. კი, აუცილებლად ქუთაისს სხვათა შორის ძალიან გამოგიტყდებით და მაინც არ მიყვარდა ეს ქალაქი რაღაც წლების წინ, მაგრამ ეს ბოლო 2 წელიწადი არის, ხო? აი არ ვიცი რამ განაპირობა, ალბათ არ ვიცნობდი და მაგითო. ეს ბოლო 2 წელიწადი არის, 3 წელიწადი, ისევ ამ ტურიზმიდან გიორგი. ტურების მონანია. ხო, ასე გამოდის. და ალბათ ისე რის გამოც ქუთაისში შეგიყვარდა. ხო და ისე ამ ტურიზმს უკავშირებ ამას, იმიტომ რომ უკეთესად გავიცანი ეს ქალაქი, გამომდინარე ჩემი საქმიანობიდან და აღმოაჩინე რომ ქუთაისი არის ერთ-ერთი საინტერესო ქალაქი თავისი წარსულით, საქართველოს მასშტაბით კი, ანუ სოფლიოს მასშტაბით არის ერთ-ერთი ხო ევროპის კი ძალიან ძველი ქალაქი არის, ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობს და ზოგადად ანუ ასე ვთქვათ, თუ მუღამს აუღებ ასე ვთქვათ ამ ქალაქს, არის ძალიან კარგი და სასიამოვნო ქალაქი. და როგორ ფიქრობ, პოტენციალი რამდენად დიდია, რომ უფრო მეტად შეგიყვარდეს მომავალი ქუთაისი? ხო, სიყვარულს თავისი ნიშნულობა. პოტენციალი ქუთაისს არ არის ათვისებული ტურისტულად, მე რაც ვიცი ახლა თეორიულად ძალიან ბევრი ადგილია საინტერესო. ნუ ახლა ამ ტაძრების გარდა ქუთაისში კიდე არის რაღაცეები, ძველი გამოქვაბულები არის, ლანდშაფტურადაც ლამაზი არის ქუთაისი და მისი შემოგარენი და ათვისება უნდა ამ ყველაფერს. და რაც თავარია ბევრი სიყვარული, ბევრი უმორი და ბევრი გულწრფელობა, ნუ ეს გვაქვს და გვაქვს. გიორგი, სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა, ბევრ წარმატებას გისურვებთ და იმედია შევხვდებით კვლავ ერთმანეთს. აუცილებლად. მოკლედ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, უნდა დავემშვიდობო გიორგი ლიპარტელიანს, უნდა დაგემშვიდობოთ მე თქვენს, დღეს პარასკევია, როგორც აღნიშნე, გადაცემისთვის განკუთვნილი დრო კი თავის ლოგიკურ დასასრულს მიუახლოვდა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის. ორშაბათიდან პარასკევამდე მე ნანა ვმუშაობდი, წარმატებულ უქმეებს გისურვებთ, ორშაბათს შევხვდებით ერთმანეთს, თუმცა ჩემი და თქვენი ურთიერთობა გადაცემა შუადღე ქუთაისში სრულდება, თუმცა 19 საათზე შევხვდებით ერთმანეთს გადაცემით დისკურსი. გემშვიდობებით 19 საათამდე და გადაცემა შუადღე ქუთაისში კი ორშაბათს დაგიბრუნდებათ. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.